წარმოიდგინე, ერთ დღეს ვიღვიძებ და ინტერნეტში ვერ შედიხარ. სწორედ ესე მოხდა 4 სექტემბერს. გაითიშა Google-ი და ყველაფერი რაც Google-თან იყო დაკავშირებული. ანუ YouTube-ი, Gmail-ი, Google-ის რუკა, Drive-ი და ყველაფერი მოკლედ რა, რაც Google-თან იყო დაკავშირებული. ეს ჩვენი დროით დაახლოებით 10 საათზე მოხდა. და აღმოსავლეთ ევროპაში იყო მოკლედ ეს პრობლემა. გამომწვევი მიზეზი კი ძალიან მარტივი იყო. Google-მა გამოუშვა განახლება, რომელშიც კოდი იყო შეცდომით, რამაც გამოიწვია მასიური გათიშვა. ამ გათიშვის სიაში მოყვა საქართველო, თურქეთი, აზერბაიჯანი, რუმინეთი და დაახლოებით 57 ქვეყანა ჯამში ალბათ. მათ ეს პრობლემა მალევე ამოწურეს, განახლება უკან გაიწვიეს, წაშალეს. ისევ დააბრუნეს ძველი ვერსია, რაც იყო სისტემის და ეს პრობლემაც მოგვარდა. მაგრამ ერთ დღეს რაიმე ისეთი რომ მოხდეს, რომ ესე მარტივად არ მოგვარდეს, მერე რა ხდება? მე ადრე გირჩიეთ, რომ ინფორმაცია შეინახეთ დრაივზე თქო, მაგრამ გონი ჯობია გარემყარ დისკებზე გადავიდეთ. თუ გაინტერესებს ტექნოლოგიებთან დაკავშირებული მსგავსი ინფორმაციები, გამოიწერეთ ჩემი არხი, მოიწონე ვიდეო და დამი კომენტარი.